Ორიგინალის სამართალდამცველების მიერ დაკავებული ქართული ოცნების აქტივისტი სილია სულიაშვილის მამა ინფარქტით გარდაიცვალა. სულიაშვილების ოჯახის წევრები და ახლობლები აცხადებენ, რომ 64 წლის თამას სულიაშვილის სიკვდილის მიზეზი ერთადერთი ვაჟის დაპატიმრებით გამოწვეული ნერვიულობა გახდა. ილია სულიაშვილი გარდაკარის პროგრამის მონაწილე იყო, მას სამი უცნობი ახალგაზრდა სამუშაოს დასრულების შემდეგ დაესხა თავს და ფიზიკურად გაუსწორდა. მომხდარიდან მეორე დღეს გურჯაანის რაიონულმა სასამართლომ დაზარალებულ საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევის ბრალდებით ადმინისტრაციული სასჯელი 95 დღიანი პატიმრობა შეუფარდა. Ჩვილი დაკავებული, ოდემის ნაგზე კაცურ ნერვული და გადავარდნა და მამკვდარა. გული გაუსკდა ალბათ, აბა რა მოუდოდა. რა თქმა უნდა, შვიზენ რომ ყველა მშობელი ალბათ ასე კვდება, ასე არ მოკვდა იმის ბირგვლიანიზე და ირინა ასე არ გარდაიცვალა, რა მოკლა, ნერვულობა მოკლა. სანამდე 35 დღე დამთავრდება, რა ვიცი, ალბათ მეც გავყვები.